Ladies and gentlemen, please welcome. ქალბატონებო და ბატონებო, ბიჭებო და გოგონებო. ამ ფრაზით ჯერ კიდევ 2-ოდე წლის წინ დისნეის საბავშვო შოუები იწყებოდა. მაგრამ ახლა დისნეის მსახიობებმა სქესის აღმნიშვნელი არსებითი სახელები ლექსიკიდან ამოიღეს. არანაირი გოგოები და ბიჭები, ბატონები და ქალბატონები. მხოლოდ მოგესალმებით ყველას ან გამარჯობა მეგობრებო. ამიერიდან დისნეილენდი აღარ განაცხადებს შემდეგ სიტყვებს, რომელიც ჟღერს ასე: ქალბატონებო და ბატონებო, გოგონებო და ბიჭებო. That's it. Dream ყველა ასაკის მეოცნებეებო. დისნეი ერთადერთი არ არის, ვისაც ასეთ მოთხოვნას უყენებენ. Და არც ეს მოთხოვნაა პირველი და უკანასკნელი. ორგანიზაცია გლაადი დისნეის, რაც შეიძლება მეტი LGBT პლუს პერსონაჟების საბავშვო და გასართობ კონცერტში შეტანას თხოვს. თანაც პრინციპული ტონით. და აქაც დისნეი მარტო არ არის. მეტიც, დისნეისგან უკვე მოითხოვენ იმ კანონების დაბლოკვაში აქტიურად მონაწილეობას, რომელიც LGBT პლუს სხვა ფერადებისთვის არასასიამოვნო სიურპრიზია. ასეთ სიურპრიზად 2022 წელს ფლორიდაში კონსერვატორების მიერ მომზადებული კანონ პროექტი იქცა. პროექტი ეხებოდა მშობლების უფლებებს განათლების სფეროში. როგორც კი ამ დოკუმენტს ხელს შტატის გუბერნატორი მოაწერდა, მაშინვე საგანმანათლებლო სკოლებში, მესამე კლასამდე, ხას ვუსვამ, მესამე კლასამდე, შეწყდებოდა სექსუალური ორიენტაციისა და გენდერული იდენტობის სწავლება. LGBT პლუს სხვებმა ნამდვილი განგა შეატეხეს. და როცა მათ ხმაურს დისნეის მართველი რგოლი არ შეუერთდა, ამერიკის ტერიტორიაზე დისნეის ყველა თანამშრომელი ერთ მშვენიერ დღეს გაიფიცა. ამ ისტორიას ბევრი საინტერესო დეტალი აქვს. თუმცა მოკლედ გეტყვით, რომ საბოლოოდ დისნეის აქციონერებმა პროექტიც დაგმეს, კონსერვატორებსაც თითი დაუქნიეს. იცოდეთ, აღარ დაგაფინანსებთო და LGBT პლუსებს კიდევ უფრო მეტ ფინანსებს დაპირდნენ მათი უფლებების დაცვისთვის. აი ასე დასრულდა ეს ისტორია. თუმცა ეს ალბათ დისნეის ეგონა, რომ დასრულდა. სინამდვილეში ზეწოლა მათზე მუდმივად მიმდინარეობს. Და აქაც დისნეი მარტო არ არის. ჯერ კიდევ 2017 წელს გლაადმა ჰოლივუდის ციფრებს ჩახედა და აღშფოთდა. აღმოაჩინა, რომ 7 უმსხვილესი ამერიკული კინოსტუდიის მიერ გადაღებულ ფილმებში მხოლოდ 12.8% მონაწილეობდნენ LGBT პერსონაჟები. რატომ 12 და არა 20 ან 50%? ხო და გლაადი მაშინვე შანტაჟზე გადავიდა. თუ ჰოლივუდ სურს, რომ ამ აუდიტორიამ გააგრძელოს კინოს ბილეთების ყიდვა, უნდა შექმნას ისტორიები, რომლებიც ამ ადამიანების სამყაროს ეხება. განაცხადეს მათ. ალბათ გაინტერესებთ, რა აუდიტორიაზეა საუბარი. ისევ ციფრებს ჩავხედოთ. საუბარია 18-დან 34 წლამდე ამერიკელების 20%-ზე, ასევე 35-დან 53 წლამდე ამერიკელების 12%-ზე. კვლევის თანახმად, LGBT ჯგუფებთან საკუთარ თავს სწორედ ამდენი ამერიკელი აიდენტიფიცირებს. დიახ, ვლადმა ჰოლივუდის მთავარ მოთამაშეებს და უმსხვილეს კორპორაციებს შეუთვალა. ან ჩემი თამაშის წესებით ითამაშებთ, ან თქვენი გიგანტური იმპერიიდან არაფერი დარჩებაო. ხო და ისინიც, როგორც ჩანს, იძულებულნი არიან ამერიკის ახალ ტრენდს ანგარიში გაუწიონ. წლიდან წლამდე ჰოლივუდის ფილმებში LGBT პლუს სხვა ფერების წილი უნდა გაიზარდოს. საზღვრებს აქაც გლაადი აწესებს. გლაადის პროტოკოლით 2021 წლისთვის LGBT ჩართულობის მაჩვენებელს 20%-ისთვის უნდა მიაღწია. 2024 წლისთვის კი 50%-ს უნდა მიაღწიოს. გლაადი კი მაინც უკმაყოფილოა. 2020 წელს ტრანსგენდერებზეც ანერვიულეს. გეებსა და ლესბოსელებს კი იღებთ, მაგრამ ტრანსგენდერებს ყურადღებას არ უთმობთ. და ეს პრობლემაც სასწრაფოდ გამოასწორეთო. ასე რომ ჰოლივუდს სულ უფრო მეტი და მეტი გეი, ლესბოსელი, ბისექსუალი, ტრანსი და პლუს სხვა დანარჩენი ფერები შეუკვეთეს. ჰოლივუდის თავზე ცისარტყელას ფერების დროშებმა უნდა იფრიალონ. ასე სურს გლაადს. გლაადი ამერიკული არასამთავრობო ორგანიზაციაა. ის სექსუალური უმცირესობების ინტერესებს გამოხატავს და იცავს. ორგანიზაცია გლეედ თქვენს გვერდით დგას, ჩვენ თქვენთან მუშაობის გაგრძელებას ვიმედოვნებთ და ვეცდებით შეგიმსუბუქოთ ის ყოფა, რასაც დღეს ტრანსი ადამიანები განიცდიან. ძალიან დიდი მადლობა.
ამჯერად მისი პირველი პირი, სარა კეით ელისი ღია ლესბოსელია. Hi, I'm Sarah Kate Ellis, the president and CEO of GLAAD. ორგანიზაცია 1985 წელს ნიუ-იორკში შეიქმნა. 1990 წლიდან დაწესებული აქვს სპეციალური პრიზი, რომელიც მხოლოდ იმ სტუდიებს ენიჭებათ, ვინც LGBT+ ინტერესებს სათანადოდ ითვალისწინებს. ესეც საინტერესო ისტორიაა, თვალის გადავლებად ნამდვილად ღირს. ყოველ წელს ეს ორგანიზაცია აქვეყნებს რეიტინგს, სადაც ჰოლივუდს ყოფს მეგობრულ და არა მეგობრულ სეგმენტებად. მეგობარი ხარ თუ, რაც შეიძლება ბევრი LGBT+ ფერები გაქვს ფილმში, ან მულტფილმში გამოყენებული, და არა მეგობრული თუ ფერადოვნება სიუჟეტს აკლია. ხოდა მათთვის სულ ერთია, თუ ფილმი თავიდან ბოლომდე გაქირავებაში ჩავარდა. თავი LGBT ინტერესებია და არა ფართო აუდიტორიის მოწონება, მოთხოვნა ან დაკვეთა. დისნეით დავიწყოთ. გლაადმა მას 2022 წელს არასაკმარისად მეგობრული უწოდა. არა, პროგრესი არის. ფერადი პერსონაჟები გვხვდება, მაგრამ უფრო მეტია საჭირო. ეს არ გვაკმაყოფილებსო, თქვენს მათ. არადა, დისნეი მხოლოდ გასულ წელს რამდენიმე ტრანსი პერსონაჟის შექმნას საბავშვო შოუებისთვის. გეები მაღალ ბიუჯეტიანი ფილმების ცენტრშიც მოათავსა. ასევე ჩაუშვა 60-ის ხაზი LGBT+ ფერადებისთვის. გლაადის ლესბოსური გული მაინც ვერაფრით მოიგო. თუ თქვენ მშობელი ბრძანდებით, დიდი შანსია, რომ დისნეი თქვენი შვილებისთვის კარგ გასართობ პლატფორმად აღგექვათ. თუმცა დღესდღეობით დისნეის დღის წესრიგი შეიცვალა და მათ თქვენი შვილების ინდოქტრინაცია სურთ მემარცხენე ლიბერალური და LGBTQ+ პროპაგანდით. იმედგაცრუება გამოხატა გლაადმა სხვა მსხვილი სტუდიების მიმართაც. ყველაზე ცუდი შეფასება მიიღო პარამაუნტმა და ლაიონსგეითმა. მათ ფილმებში ადგილი არც ერთი LGBT+ ისთვის არ მოიძებნა. Warner Brothers-ი ასევე უარესებს შორის მოხვდა. ყველაზე ცუდებში მეორე პოზიცია დაიკავა. კინოცენტრს გლაადი მსახიობებს არ უთვლის. მას მიზანში ჯერ მხოლოდ ჰარი პოტერის მწერალი ქალი ჰყავს ამოღებული. გლაადი მოითხოვს კინოსტუდიამ ჯოან როულინგთან თანამშრომლობა შეწყვიტოს. არ მოსწონს თავად ავტორის პოზიციები LGBT საზოგადოებას. მე ვიცნობ და მიყვარს ტრანსი ადამიანები, მაგრამ სქესის ცნების წაშლა ბევრს უკარგავს უნარს აზრობრივად განიხილონ თავიანთი ცხოვრება. ამიტომაც უკვე წლებია უნდა ჯოან როულინგი ყველგან დაბლოკონ. გლაადის ტესტი დისნეის სხვა ფილმებმაც ვერ გაიარეს. მათ შორის არის სტივენ სპილბერგის West Side Story. არადა, ფილმში ერთი ტრანსგენდერი მონაწილეობს და ერთი ღია ლესბოსელი. საუბარია არიანა დებოსზე. რიდლი სკოტის უკანასკნელი დუელიც დაწუნებულ იქნა. აქ გლაადს რასობრივი ერთფეროვნება არ მოეწონა. როგორც ჩანს, არ ესმით, არ უნდათ გაიგონ, რომ სიუჟეტი შუა საუკუნეების ევროპაზია და მაშინ იქ სხვა რასის წარმომადგენლები თითქმის არც იყვნენ. მაგრამ ეს გლაადს არ აინტერესებს. თუმცა არა, ერთი სიყვარული დისნეის კატალოგში გლაადმა როგორც იქნა მაინც იპოვა. ეს მულტფილმია სახელწოდებით უცნაური სამყარო. ამ ანიმაციის მთავარი გმირი გეია. მის შექმნაზე, მხოლოდ შექმნაზე, დისნეიმ 180 მილიონი დაყარჯა. თუმცა გაქირავებაში ფილმი კატასტროფულად ჩავარდა. სტუდიას მხოლოდ 30 მილიონი მოუტანა. მაგრამ ფერად აქტივისტებს ეს სულაც არ ანაღლებთ. თავარი სწორი შეთანხმებაა. თავარი გმირი გეია. დანარჩენს აქციონერები მიხედავენ და წაგებასაც დაფარავენ. დისნეისთან ერთად ტრენდში ყოფნას Netflix-საც თხოვენ. და აი უკვე კოკო მელანის პოპულარულ მულტფილმში ჩნდება გეი წყვილი. ისინი საკუთარ შვილს 60-ის არჩევაში ეხმარებიან და თან მღერიან: იყავი ის, ვინც ხარო. მოკლედ, გლაადის გზავნილი მარტივი და გასაგებია. რაც შეიძლება მეტი ფერადი პერსონაჟები. გლაადის ხელმძღვანელი საკუთარ მიზანს არ მალავს. მას სურს, რომ სერიალებში ყოველი მეხუთე გეი, ლესბოსელი ბიან ტრანსი იყო. და აი, 2018 წელს ტელესერიალებში ჯერ ბისექსუალების მასიური გამოჩენა იწყება. ჟურნალისტმა კეტრინ ვან არენდონკმა ამ ფენომენს ტელევიზიაში ბისექსუალების ბუმი უწოდა. 2019 წელს სერიალებში LGBT პერსონაჟების რაოდენობამ 10.2% შეადგინა. მაგრამ სარა კეით ელის სულ უფრო მეტი და მეტი უნდა. გლაადი არა მხოლოდ ჰოლივუდის გაკონტროლებას ცდილობს, არამედ მედიის და შოუ ბიზნესისაც კი. ასე რომ როცა ფილმებში LGBT+ წარმომადგენლებს უყურებთ, იცოდეთ,
ეს რეჟისორის, სცენარისტის ან კინოსტუდიის არჩევანი არ არის, არამედ გლადის ზეწოლის შედეგია.